თამთა საერთოდ ვფიქრობ რომ ყველაფრით ინდივიდუალურია. მართლა ძალიან მომწონს შენი ხმის ტემბრი. ვფიქრობ რომ გაქვს ერთ-ერთი ყველაზე ორიგინალური ხმის ტემბრი და არა მხოლოდ X ფაქტორში. სულ ესეთი მშვიდი ხარ? სადღაც შენთვის ხარ? სხვა პლანეტაზე. არა, სულ ესე რომ. ეკუთვნოდა ადგილი ამ 4 სკამზე ამ ინდივიდუალიზმის გამგრად შენ გაქვს ხმის ტემბრში ხოლოდე საკმარისი ვერ იქნება ყოველთვის მინდა რომ აჯობო შენ თავს შენ წინა გამოსოს ყველა ვარიანტში აბა შენ იცი წარმატებებს ის მადლობა თამთა ხუხუნაიშვილი of sun coming out of amber give us up but us know it's so low follow the hand is a move try to make her your move but my brain doesn't want to სასწაული ტემბრი აქვს სასწაული ხო წადი დაჯექი შენ ადგილას დროზე დროზე დაჯექი შენ ადგილას მე შემიძლია ჩემი ბრავო ბრავო ამ შემთხვევაში მე უბრალოდ ვაფიქსირებ ჩემს ემოციას მე მსგავსი ტემბრი და შესრულება ესეთი თანხედრა ამ სცენაზე ჯერ არ მომისმენი არ მიწყინოს არც ერთმა კონკურსანტმა ბრავო, ასე ამოიჭრა ანრი ჩვენთან სცენაზე. თამთა, ბრავო. მოგბრძანდი ჩვენთან. თუმცა მოусმინოთ ჩვენს მენტორებს. ნანიკო, გთხოვთ, ფეხზე იდექი. ნამდვილად ფეხზე ვიდექი და ალბათ ყველა ჯერზე დავდგები, როდესაც შენ გამოხვალ სცენაზე და იმღერებ. გასაოცარი რამე გააკეთე ახლა სცენაზე. ერთ რამეს ვიტყვი, თამთა მეწოდება საოცრად, იმიტომ რომ ორივე სკამი დაკავებულია და შენს გარეშე კონკურსის გაგრძელება მე მაგალითად წარმოუდგენლად მიმაჩნია. ა მაგრატა რატო იყო
ამერიკით. ისეთ პრინციპს შეხა, ვისაც ააყენებს, ყველა მაგრები ყავს იქ და საერთოდ არ არის შესაძლებელი თამთამ. მიაო. მე მგონი მართლა ჯობდა რომ პირდაპირ ლაივზე მღერა თამათ, მართლა ცოდოა თამთა. ცოდო. მიხარია რომ გოგოების კატეგორია არ შემხვდა, იმიტომ რომ აი ამ არჩევანის წინაშე რო დავდგებოდი, მე ძალიან ვინერვიულებდი ანრისთან რო წავიდო და რომელიმე, ამიტომ ფაქტია რომ აი ზის და წაიყვანს. ვერაფერს ვერ ვიტყვი, იქიდან ააყენეო ვინმეო და ის და გავგიჟდი ისე მომეწონა ხა რა თქმა. დიდი მადლობა და გადავინაცვლოთ კატეგორია გოგოების მენტორთან თამთასთან, რომელსაც ეტყობა რომ ძალიან დაბნეულია, ძალიან ნერვიულობს და მესმის. კარგია, კარგად დაიბენი თამთა, არ არის პრობლემა, შენგენაცა. მიდი ახლა. სამივე არანორმალურად კარგები არიან და მეოთხეს ველოდები, ისიც არანორმალურად გამოვა, დარწმუნებული ვარ და ნუ ხალხმაც მაპატიოს და გოგოებმაც მაპატიონ, არ ვიცი რა საიდან და როგორ მიუდგე ამ ყველაფერს და როგორ უნდა გავაკეთო საბოლოო ჯამში არჩევანი. თამთას უჭერს რაკნეს, აღარ იცი. და მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო თამთამ. შენ უნდა გვიპასუხო, თამთა რჩება თუ მიდის? რჩება ეხა მაგას. ძალიან გაუვა. თამთა რჩება. თამთა რჩება! თამთა რჩება. გილოცავ, თუმცა შენი დარჩენა ნიშნავს ახლა იმას, რომ წავიდე. ერთი ძალიან ძიმე გადაწყვეტება უნდა მიიღოს შენმა მენტორმა. მე მინდა შეგახსენოთ, რომ მეხუთე მენტორი იქ არის ჩასაფრებული, აკვირდება აქაურ პროცესებს და შესაძლოა თქვენი გაშვებული რომელიმე კონკურსანტით მოგიგოთ მერე მომავალში. ჩანაცვლების დროა და სკამებზე შედან. მარიამ დოკვაძე. მაგარი გოგო. და თამუნა გიორგაძე. წავედი რა. თამთა, ვინ მიდის სახლში? არა. მე მაინც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სახლში არ წავა არავინ ჩემი კატეგორიიდან. გეგონოს. თუცა ყველა ვარიანტი ერთი წავა. მე შენი მეძე ვარ და რა მაგარი გოგოები ვკავ, შეხედე. შეიძლება ყავით ამოვიდე. მე მაინც ჩემი ლაუნჯი მაქვს ყველა მოწყობილი. ჩემო ბარდის პერო პანტერა, რა გიშველი, აბა მითხარი. ფანტასტიკური გოგოები ხარ, მაგრამ ჟანრობრივად, სტილისტურად შენ რა გათვლები გაქვს, მე ხوار ვიცი. არა, მე მაგას კი არ გეუბნები, ანუ შენ ხო ძალიან მოგწონს შენ გოგოები. კი, მართლა ძალიან მაგრები არის. ხო დაფიქრდები. მე ძალიან გამიჭირდებოდა არჩევანი, მაგრამ ხო, აი არ. ხო. ნუ მოკლედ. აბა იფიქრე. მე აქვე ვარ. მე ძალიან მიულობ. აჰ. რა ცუდი არის ეს კამები რა. თამთა დაიკავებს, ანუ თამთა დაიკავებს, აი მე დედა. ერთო. ჩემ საქმეს. დოკვაძე საქმეს. თამთა დაიკავებს. თამნა გიორგაძის კამს. მე ხო დავიდი. მენტორის გადაწყვეტილება თამუნა გიორგაძე ტოვებს პროექტს.